ხელჩუაში დამიჭირეს. ამი ყანეს ბაზაზე დისევიზზე. დისევიზ ბაზიდან ცხინვალ ჩამომიყანეს. სასამართლოები მიდიოდა კი, ერთ-ერთი შერამ ხოთარი. Okupierte Zchinvali, Segret Zodebuli, Zichiden, Dres Okupantebis Mier, Ortebervals, Gatacebuli, Mama Katsigata, Visuples Raskoba, Ramas Begeluri, Gaigept, Zustadot, Staur Saatze. Agnishnuli, Chesas Lebeli, Gatta, Trelichazis, Trelichazis, Takti, Urikomunikazi, Shedegat, Aseve, Chene, Sartashori, Sopartme, Urebis, Akti, Urichartu, Hutetem, Harta, Jerry. Superbats, wo ich die Superbats, wir wollen die Dance-Dilops, die Sumo-Aktion, die Sklan-Chepsi, die Sara-Vertik-Kredebit, Gamoy-Hatada, Kuschendel-Kredebats, Asachausimas, Erter-Tik-Kremlis, Provokatori, Chamoy-Fanai, Sakartveloshi, Samokala-Kosektori, da. Chuen Mokala-Kebi, Arasu, das Arschewe-Guebi, da Masro, es ist Tau-Soplat, da Diodene, Chueni, Kuechnis, Arak-Etil-Mosul-Neni. Владимир Познер из Тбилиси ჩამოსვლას და სამოქალაქო აქტივისტების პროტესტს გორში პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები ეხმაურებიან და შეფასებები მოჰყვა გუშინ თბილისში განვითარებულ მოვლენებს გაიგებთ შორენა ბიჭიკაშვილის სიუჟეტიდან. Познери ყოველწას ჩამოდიოდა საქართველოში რატომღაც მისი რაღაცა კომენტარი არ გახსენებია მაგრამ ახლა ვინაიდან დესტაბილიზაციას დაკვირდნენ და რეალურად ხორჩესხმას ცდილობენ აქვე დავამატებ რომ ვერ გააკეთებენ ამის ხორჩესხმას სწორედ აღნიშნულის კონტექსტში უნდა განვიხილოთ ეს კომპანია ფაიზერის მტკიცებით კვლევა მაჩვენა რომ ვაქცინა 12-დან 15 წლამდე მოზარდებში 100%-ით ეფექტურია აპირებენ თუ არა ამ ასაკობრივი ჯგუფის ვაქცინაციას საქართველოში და რას ფიქრობენ მოქალაქეები გაიგებთ ზუსტად 22 საათზე აუცილებლად უნდა აიცრას ყველა მე ესე ფიქრობ აბა რა გითხრამენ თქვენ შვილებს აუცილებლად ფაიზერით კი და მეორე თინა არა მეორე ვაქცინით არა ფაიზერისას კი კი ვენდობი არ ვენდობი. აცრით ბავშვებს? არა. ვინაიდან ქმედება წარმოადგენს სისხლის სამართლის დანაშაულის შემცველ ფაქტს, მასალების შემდგომი რეაგირებისათვის გადაეგზავნება საქართველოს პროკურატურას. გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლებმა ხაშურის მუნიციპალიტეტში დაურეგისტრირებელი ლენტური ტიპის სახერხი სამქრო გამოავლინეს. მასალების შემდგომი რეაგირების მიზნით შესაბამის უწყებებში გადაიგზავნა.